პარტიული ყრილობის დასრულების შემდეგ კახიკალაძეს შერატონთან იპოთეკით დაზარალებული მოსახლეობა დახვდა. მათ დანაპირების შესრულება და მათი პრობლემების პრემიერ-მინისტრამდე მიტანა ქვეყნის ვიცე-პრემიერს თხოვეს. იპოთეკარებმა კახიკალაძესთან შეხვედრისას განაცხადეს, რომ რეგიონის მთავრობა მათ დასახმარებლად ქმედით ნაბიჯებს არ დგამს. აქციის მონაწილეებმა დახმარების დაპირება კალაძისგან მიიღეს. ჩვენთან იყო ტურისტულ ბიზნესზე სესხების გაცემა და იქაც მხოლოდ და მხოლოდ 4 კაცია და დაკმაყოფილებული და მეტი იპოთეკით დაზარალებული არავითარი. ხო, და ჩვენ გვინდა რომ აი მივაწყინოთ ხმა ბატონ პრემიერ-მინისტრს, რომ იქნებ რაიმე, აი წერილობით გავგზავნეთ, ჯერ პასუხი არ აგვაქვს, რომ ჩვენი მდგომარეობა ძალიან ცუდ დღეში ვარ. ყველა ვითხოვთ, რომ აი როგორმე შემოსავლების მიხედვით გადმოიხედონ წალიდვალი, როგორ უნდა დავრჩეთ ამდენი ოჯახი გარეთ. გავგზავნეთ და დიდი მადლობა ბატონ კახიკალაძეს, რომ გაგვიჩერდა და გაგვესაუბრა. ეს ჩვენ აჭარის ხელისუფას არ გაუკეთებია არასდროს. ნამდვილად იმედი გვაქვს, რომ ეს ადამიანი მოისმენს ჩვენს პრობლემებს და გვერდში დაგვიდგება.